მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე მოვამზადე მოხაშული ხაჭოს პასკა. გამომყევით და ერთად მოვამზადოთ. 600 გრამი ხაჭო, 9%-იანი, გავატაროთ საცერზე, აი ესე. დავამატოთ 150 გრამი არანჟანი, მარილი, ვანილი, 120 გრამი შაქარი, 100 გრამი ნაღების კარაქი, 3 კვერცხის გული. გამოურიო. და დავდგათ ცეცხლზე. განუწყვეტლი უნდა ურიოთ მეგობრებო. უნდა მივიყვანოთ ადუღებამდე და არ უნდა ავადუღოთ. მე მაქვს კიდევ სხვა რეცეპტები YouTube არხზე. შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ ლიკას რეცეპტები YouTube არხზე. აი უკვე აპირებს წაბადუღებას მეგობრებო, არ უნდა აგვიდუღდეს. ხადოთ ყინულიან წყალში და გავაციოთ ჩვენი ხაჭოს მასა. გაგრილდა ჩვენი ხაჭოს მასა. დაუმატებ ფორთოხლის ცედრას, 50 გრამი ქიშმიში და 50 გრამი ალუბალი, რომელიც ქონდა შენახული არახში. გადაურიოთ კარგად. პასკის ესეთ ალიფში, ეს არის ხაჭოს პასკისთვის მეგობრებო. ჩავაფინოთ მარლა, რომელიც არის რამოდენიმე ფენა, არის დასველებული და გაწურული კარგად. გადავიტანოთ ჩვენი ხაჭოს პასკის მასა. დავდოთ ესეთ სეტკაზე, დავადოთ ზემოდან სიმძიმე. შევდგათ მაცივარში 12 საათის განმავლობაში. ნახეთ მეგობრებო, გავიდა 1 საათი დაახლოებით და რამდენი სითხე გამოუშვა ჩვენმა ხაჭოს პასკამ. ეს ახლა გადავწურავ და ისევ შევდგავ მაცივარში. ნახეთ, მთელი ღამე იყო მაცივარში ჩვენი ხაჭოს პასკა, დაირცალა სითხისგან. ეხლა გავხსნით და ნახავთ როგორი გამოგვივიდა. აი ესე მეგობრებო, ჩვენი ხაჭოს პასკა უკვე მზად არის.